თამარი, ქეთევანი, მარიკა, გვანცა, ხიშტი -200. რა ამბავია? 100 მაინც იყოს. რა ხდება მემამულენო? როგორ აიღო მარიკამ 9-დან 9? 9-დან 9? ხო, მოიცა? ამას ჩვენი პარტია არ დაუშვებს. ჩვენ და ჩვენი პარტია ძალიან მობილიზირებულები ვართ. და როგორც იუზა იტყოდა, დემოკრატია ეს არის მიკროფონი გაუთიშეს. ვაიმე თამარ, ძალით გაყავთ.